Ο Γεχσέ δε Πατρό και το γαμόβεσιτ ασέτη κατσίνε παγλό κόβελη μέσα με σβήλη βίσα τσάκ σουρβήλη άμνηση οίκος καθαλικός πατριαρχής νατχούλη. Τίδε πάνω μάτλωμα ούπαος ρόμ Μπράβαλοι μπαύσοι, ρομένοι σάρουντα τα μαντεμπούλικο. Εσέ γυδέτ μάμα σάρκοντα, σούλουνι μέσα με μπαύσοι σκόλισα. Μάις, κάουτσοντα, εις γάχνα και μινάτ ούλοι. Ουκέ σούτια τάς δε μετία, μπαύσοι Ya mevmaz bu mupavs. Ve bu pavma yine be mati. Da bade bade mati çoğulu bu. Madram çoğun da bir fikrot. Mama ve olsa. Çoğun da bir fikrot. Aklavun da bir fikrot. Meot heşmi uze. Da me მივიღე ასეთი ვისაც ეყოლება მეოთხე შვილი და ვისაც ექნება სურვილი ის იქნება ის მეოთხე შვილი იქნება ჩემი ნათლული ვისაც სურვილი აქვს მე კიდევ ერთხელ მიმეორე და მას ექნება ასეთი სახელწოდება სამშობლოსათვის თავდადებული მამულიშვილი და საქართველოს ეკლესიის საპატრიარქო ტახტის მცველი. მე კიდევ ერთხელ გაიმეორებ. საქართველოს სამშობლოსათვის თავდადებული მამულიშვილი და საქართველოს საპატრიარქოს ტახტის მცველი. ეს იმას ნიშნავს, რომ საპატრიარქო ტახტს უნდა გაუმჯდილდეთ იმისათვის, რომ ჩვენი სამშობლო იყოს ძლიერი. Ჩვენი სამშობლო იყოს ბედნიერი, რომ იყოს ერთობა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. Და ეს მთლიანობა მოქცევს ჩვენ ბედნიერებას. Ახლა შევსწირავთ უფალს ლოცვებს, აღმავლეთ ლოცვებს, რათა გარდამოავლინოს უფალმა მადლი, სულისა, წმინდისა, რათა ბედნიერი იყოს საქართველო, მთლიანი იყოს საქართველო, ბედნიერი იყოს თქვენ და მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო. ამინ.